ჩვენს ტოლერებს დღეს იუბილეურ რადიო მაესტრო 1 წლის დახტა. ამ პერიოდის განმავლობაში რადიომ დიდი პოპულარობა მოიპოვა. მაესტროს გენერალური დირექტორის მამუკა ფლონტის თქმით, რადიო მაესტრომ გააფართოვა დაფარვის არე და სარწმუნოდ გააუმჯობესა ხარისხი. სამომავლოდ მაესტრო თავის მსმენელს ბევრ ახალ გადაცემას და სიურპრიზს პირდება. ამ რადიო 1 წლის განმავლობაში მოახერხა ძალიან ბევრი რამ. ეს თვალნათლივ ჩანს და ჩემი სიტყვები ასე ვთქვათ, არ არის ამ შემთხვევაში რაღაც ჰაერიდან მოტანილი, ძალიან ბევრი მანქანიდან, ბევრი ოჯახიდან ისმის ამ რადიოს ხმა და ერთ წლის განმავლობაში ეს რადიო გახდა ერთ-ერთი წამყვანი რადიო საქართველოს